პირველი. კონჩ სიგარეტს მოეწევი? ავხედი. მეორე. ტრუსებით უნდა დიხარ? დაუსრულოთხა? და მესამე. როგორც გინდა ისე მოაგვარე შენი პრობლემა. მე თავს მომახვალ. ამასთან ერთად ჭკვიანი ხო? ხედავ ამ თემას კიდე ერთხელ ირიბად შეხედე. და რამადა რომ გეუბნება უნდა დალიო, ესე იგი უნდა დალიო, ძმაო, გამიგე? ვირო 22 საათი ჩემი ცოლის დაქალები.